მოგესალმებით ყველას, ჩემო მეგობრებო და დღეს მე წარმოგვიდგენთ ახალ ვიდეო გაკვეთილ სახელწოდებით თუ როგორ უნდა ჩავიწეროთ ორიჯინი. შეიძლება ეს ვიდეო გაკვეთილი ბევრმა იცოდეს, მაგრამ ვინც არ იცის, იმისათვის ვაკეთებ ამ ვიდეო გაკვეთილს და იმედია მოგეწონებათ. პირველ რიგში შევიდეთ Google-ში და საძიებო სისტემაში ჩავწეროთ შემდეგი ტეგები: download origin, შემდეგ გადავიდეთ ოფიციალურ საიტზე. და დავაწერთ download. ამის შემდეგ შევინახოთ სასურველ ადგილას და დავაჭიროთ save-ს. დავალოდოთ სულ რაღაც 4 წუთი. ესეც ასე საინსტალაციო ფაილი გადმოწერილი აქვს. ჩავრთოთ ინსტალი. და დავაჭიროთ install origins.
დავეთახოთ მოთხოვნებს და შემდეგ დავაჭიროთ continue. ამის შემდეგ კი დაველოდოთ რამოდენიმე წამი, რომ მოხდეს ორიჯინის დაყენება ჩვენს კომპიუტერზე. ესეც ასე როგორც ხედავთ, ჩაწერა თითქმის ფინიშამდე მივიდა. ესეც ასე მეგობრებო, როგორც ხედავთ, ჩაიწერა ორიჯინიც რამდენიმე წუთიანი ლოდინის შემდეგ. აქ უკვე შეგიგდიათ შექმნათ თქვენი პროფილი და ასე შემდეგ. დღეისათვის სულ ეს იყო, ჩემო მეგობრებო, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თუ როგორ უნდა შევქნათ ორიჯინზე აკაუნთი, ამას გაჩვენებთ შემდეგ ვიდეო გაკვეთილში. თუ რაიმე შეკითხვა გაგიშთათ, დაწერეთ კომენტარებში, არ მომწერეთ Skype-ში. 1207